Flow and Bars. Season of Battle. Dachi versus Noisy Boy. MC ჩემგან ხელმარცხნივ პირველი რაუნდი. დღეს ვიქნები ცუდი, მოგიწევს რომ ამიტანო ამ რაუნდში ფაქტებს დავწირგი ჩემ მიწა ამოთხარო ჩემზე დაწერილი რაუნდები ჩხეის მოუგო და დათან პროექტი გადის ასა და თვითონ ბეთლაობს რა თქვი შემიძლია მოცესაც ვანახო კლასი ამბიცია კაი მაგრამ შიგ ხო არ გაქვს ბიჭო მართლა. ნაწლავებზე ფანჯი შემოვიდა მგონი მოდაში და მაგით დავასკვენი დაბალი გაქვს ტვინის ბაგაჟი. ჯერ ტრეკები დამიწუნა ხარისხი არ გაუსწორ და მერე ამბობს ყველა შრომა მაინც მისაღებიაო. ჩამოყალიბდი რა გინდა შენ თავს შენ მე რატომ დისავ ეფელ სტუდიო შენს გამო მართლა დასახურია. ხარისხით დაწერე ტრეკი ნახვა მაინც ნულია ჯერ რესპექტი ისწავლე ნუ ხარ ბიჭო ეგრე წუნია. ბეთლი მოითხოვა არავის არ მისალმებია და მაგის მერე მივხვდი ჯერ კიდევ რომ აღსასწვლელია. სხვაზე იძახით და თვითონ მართლა ოროსანია ჯერ რაც უნდა ისწავლო დამიჯერე ინგლისურია. სახელიც კი ვერ დაწერე რა ის ვერსი ბიძია და დავაკვირდი ქართული გრამატიკაც არ თორმია. აზრ ის ვიძია დიდად ეგ არ გამკვირვებია და რას რა გაურითმა ჯერ კიდევ ეგ გასარკვევია. გუშინ შემოვიდა სფერო შიდა სფეროს გავასუფთავებო სპეროს პარაზიტი დღეს მე უნდა მოვინელო ამ. ტაჰა იმდენ სიბურთხება ვხედავ ასე მალე თუ რამდენად ძლიერ გამრავდით. შენი ძახი ისე ვერში მოსწავლე ვარ ტაჰასი. გელოდება მძიმე ომი არა გველი სამასი. ვინაობას მალავს ბიჭი ინკოგნიტო ბიჭია. ფოტოშიც კი იმალება ეს რაღაცის შიშია. ამოხსენი ამოცანა ჩამოგითვლით ვერსიებს. დანარჩენი თქვენზე იყოს მოდი თქვენ აარჩიეთ. ამ ალბათ დიდი მუწუკია განდა ხეზე დიდი ცხვირიან და ვინმეს ემალება რადგან ელოდება შტირიან და მშობლები უშლიან გელა ამდენს ნუ გაყვირი ან და წაგებას ელოდება და ფოტოშივე ტირის ჩემი ვერსია ელოდება შტირი რადგან სტილზე დაუპირისპირე უფრო მწარე სტილი. წინა ბეთლი თუ მაფასებ ნიშნავ წააგე და ტირი. წინა ბეთლი იყო მშვიდი ახლა დამიყენეს ხმაური. შენ ხარ ხმაურიანი კვერცხი და უნდა გახსნა წყალში როგორც ჰარი პოტერი და ცეცხლოვანი თასი. ოღონდ სადმე გამოჩნდეს და პარლამენტის წინ დადგება მენტად რუსე თუ მე როა შევატყე ვერსებში დალში რო თქვა ყველაზე ძლიერი უნდოდა და ნატურა აუხდა. გამოვედი ამის ხმაურს რომ წერტილი დაუსვა. ყანღურიც მივაყოლო და სახლში ისე გაუშვა. ამის დიდი ამბიცია დაბლა ძირს მე დაუშვა. რაუნდ. Ey yo, MC ჩემგან ხელმარჯვნივ პირველი რაუნდი. მოვიტანე ძველი და ახალი ცნობები, დაწყებულის დასამთავრებლად მე ბიტზე მოვედი. მოდი ჟიურ იმაც იცოდეს ხომ ჩვენი სთორები, შენ რომ დამიზადნე ვითომ წაგეშალა ვერსები. სოფლის ტუალეტი ჩემ მიტვინია ნარი რეცხები, იმისთვის რომ შენაირებმა არ გაიდგან ფესვები. ხელმეორედ ინატრებ რომ წაგეშალა ვერსები, ჩემი წინა ბეთლის მერე როგორ ბედავ მედრები. დრო ყველაფრის გუნალია შენი ფლოუს გარდა, ტონას ამას რომ აქვს კორპორატიული კარტა. შენი ბეთლის ნახვების რეკორდიც მალე მოხსენი, ისე ბანდს დრეპავ თითქოს ცუდად გაკვეთილ სხვები. ნოიზი ბოისთან ბეთლი ხო იცი, ხო იცი ძნელი შენ ხარ დაჩი, მაგრამ ვერასდროს გახდები დაჩი. პლეის ტრეკები წაშალე მაინც არავის არ გვესმის და დაბრუნდი მაშინ როცა ცოტა გაიზრდები მეთქი. ავჭერ ბიტზე პრობლემებს ყოველ დღე მოვლენებს ვაჭარბებ მანამ სანამ აბარებ გაკვეთილს და მე კი მაბარებ რაღაცას გაგიჩევ გონია ტყუილებს აპრავებ ჩემი აზრი არ დამწვანე ლამპარით ყველას განახებ. შეიძლება წაგეშალოს ერთი ვერსი მაგრამ როგორ შეიძლება სამივე დებილს ავგავარ. ყველაფერს მოვეშვათ ნოუს ნაგვის ყუთი არ აქვს. შენი სკოლა გავიარე დიდი ხნის წინ თანაც. ამ ოქტაგონზე მე მიჭირავს თოფურია დანაც. დავცხრილე ყველა ვოლკი დაველოდები მე ქამარს. შენაირები საკუთარ სიზმარშიც ვერ მიგებენ. ენა ეკვანძებათ როცა კარგ ფლოუს დაიჭერენ. ცოდვა არა ერთი სუსტი კიდე რო გავანადგურე. ჩემი გაჩერების ერთი გზა გაქვს ვიდეო დააპაუზე. რეპ ბეთლებში საჭიროა უამრავი ნიჭი. შენ გაქვს ნოლი ხო და ჟიური წითელი იქსი. დაგისვა შენ სამი და გადავუსვი მე ხაზი. გასწავლი წაგებას რომ ნახო მოგების ფასი. შენთან საბეთლაოდ მე ძლივს გავტეხე ნავსი. რადგან არ ხარ ბავშვი მაგრამ ავარდნილი თავში. შენაირი კუები ნუ ედრებიან ნინძას. კანალიზაციის ფლოუთი შენ რეპერობა გინდა. რატო გინდა გააპრაო ვითომ ჩემზე ხოძე ხარ. როცა მხოლოდ ჩემი ბეთლი დაიყო აქ ტომებად. ტომის ამ ნაწილში ჩემი ჯერია და გფატრავ. რადგან ჩემი ვერსის რეჟისორი თავად აქ ვარ. მტენე ტონა ფანჩი მას მე თავისივე ბიტზე. მერე როცა გავცდი უკვე სეზონისკენ ვიცქერ. ნერვებს ცოტა ავჭრით უკვე ჩამივარდით ვინმე. იმდენ ფანჯს გიწერთ რეკორდებს მოხსნივე გინეს. ჩემი მოგების ფორმულა არის მხოლოდ ერთი დაუღალავი შრომა და თან ერწყმუნე ღმერთის. ვიცი ამ ვერსებით რომ უკვე დავგე ნერგი. გაზდა თქვენზე არის ვიდეოს და ლაიქებით. რაუნდი. Ey yo, MC ჩემგან ხელმარცხნივ მეორე რაუნდი. რაუნდი ორი და გეწყება გვემა, ვინც ვერ შემაფასა ვინელებ ყველას, მე შენი შეხება მეხება ნელა, პროექტში შუქი ვარ შენ გამობნელა, საშიში ტიპი ვარ მიწოდე წყევლა, აქ შენი ბაზარის არავის ჯერა, მე მცირე პაუზა ვერ შემაჩერა. Yeah.. ლირიკურად ნეიმარი შემიძლია წერა შენ კი ოროსანი ხარ და მოგიწია გადაწერა ჩემი შეჩერება გინდა შენი ფლოუ ვერ მეწება ყველა უნდა გავაჩუმო ვინც ამ ბედს ჩამოწერა უხარისხო ტიპი ხარ იაფად და ჩემო მოწერა ტემუს უაზრო ნაგავი რა გამოვიწერე რა ჩამოვიდა და ჩემი გაჩერება ჯერჯერობით არ გამოვიდა. Yeah, წადი ბიჭო ტიკტოკზე აკეთე ედითები, პროსტა ტიკტოკერი ხარ და მე რას მეჯიბრები? ინტელექტი მაქვო ჩემი ტიკტოკი რომ ნახოთ, ვნახე მისი ედითები, ნანახი მაქვს ეგეთები. 100 განახვა ტიკტოკზე ნახე ჩემი შედეგი ომად ყველაფერი ვარდება რაც არის მოდაშიო ბევრი უნდა გაჭამო რომ მეტი აღარ მოგაშიოს ბევრი უნდა მიგასხა რომ წყვრილი არ შეიმჩნიო გაბოროტებული ხარ და ბიტზე უნდა დაგამცირო შენ უბრალოდ ჯართი მე კი ამ პროექტის ალმასიო შენ უბრალოდ კარტი მე კი ამ პროექტის ბლერიო სასაცილო რეპერი ხარ აქაციო. სკაირესმა კარგად თქვა და კიდევ ერთხელ ვიტყვი მე შაუთაუთ არ არის ვინმეს ფლოუს თუ აიღებ. ხო და ნუ იპარო შენი ჩექმენი ითოვლის ფლოუ რა მოსაპარია ამდენ რეპერში დამაკვირდი და ისწავლე როგორ გააკეთო ფლოუ მე ვარ რეჟისორი მთავარი ეს არის ჩემი შოუ შენი შეფასება მკიდია და დაუბრუნდი ჯოქს წადი რამე გააკეთე შენ და რეპი ძალიან შორს და მიჯერე ჩემო გელა ასე უფრო მეტად ჯობს. მუდამ წინ და წინ და უკან არსად არ ვიხეევ დღეს შენ ამბიციას საქმე ბიჭო ფეხზე დავიხეევ სანამ გასვლას დავიწყებ მანამ რა მიგანიშნეებ დღეს მე ისე გაგაჩუმებ აქ შეხვას ვერ აუწევ ხალხს მე ისე ჩავითრევ შენს რაუნდებს დაუწევ გამომზევებული ტიპი ხარ და უკვე გახუნებს დამარცხების შემდეგ ფეხებს კარებზე აბრახუნებს. Yeah. ნახეთ რა უმანკო ვიდი აქ და როგორი აქ ხმა. მე ვერ დამაჯერებ იმას რომ არ იბოხებ შენ ხმას. იმას არ ვუწოდებ ფანჩს რაც მეტოქეს არ ურტყამს. ჩემთან ბეთლი უდრის შარს ბიჭი ნოლი არც კარგავს. ჩინეთის კედელი არ ხარ დღეს დაეჯახები კედელშედევრი კი არა ბიჭო შენგან არ ვინელი შედეგს. ბიტებს ვინ გიკეთებს არ ვიცი მარა დროს ტყუილა კარგავს. დაანებეთ თავი თქვენგან რეპერს არც ერთი არ გავხართ. აქ მე შევცვალე წესები და ტაქტიკა, მთავარია ფლოუები და ეს მძიმე ტექნიკა. შედეგები გინდა მიდი დაუძახე დაჩის ვინც არ უნდა დამიყენოთ ყველა ეჩიტება შარში თუ კი ომი გინდა ბიტზე ვენი ვიდი ვიცი ბიტზე ეგოისტებს ეგოს უკლავ ეს კი შემდეგია რიგში ყველა ჩემი ბეთლი უნდა გამოვიდეს ბიჭო პიზდეც თორე მაგრამ მეზარება შენზე წერა მე მთელი დღე ჩვენგან ერთი უნდა გახდეს ამ პროექტის სრული სახე მაგრამ რეალობა ისაა რომ სახე სულ არ აჩენ შევაკეთე ვერსი და შევცვალე ყველა წესი მართლა გონია ხარ MC ნუ მაცინებ რა ის MC მაგის უხარჯო მიწყემსი მე ვარ კოლა შენ კი პეპსი შენ ხარ MC მე კი MC ერთი ერთზე ბიტზე ვქლეშდი ასე ვიტყვი შენზე ბეიბი არ ხარ შენ ხარ ლეიდი ბიტზე დაჩი ბიტზე ბომბი ბიტზე შარი ბიტზე ომი ბიტზე დაჩი ბიტზე ბომბი ბიტზე შარი ბიტზე ომი. რამოსის ვარდნებით აგიტოვე დიდი ტრავმა ბეთლის მერე ბარგს ჩაალაგებს და პროექტიდან წავა დღეის მერე მორჩება ეს ხმაური და სიმშვიდე იმეფებს ვისაც ჩემი გულით სჯერა მათ არ გაუცრუები მეც მესამეში დამელოდეთ გელოდებათ პიზდეც რაუნდ. ეი იო, MC ჩემგან ხელმარჯვნივ მეორე რაუნდი. ვერაიდან ბარეს მიწა გაგითხარეს დონე მაღალია ჩემი ევერესტიდან მე ჩაგიტარით კლასებს ხოლო როცა მთვარე ბიტზე გადავისახები მაქციები ღამეს ნეტა რაღაც დაწერს მაქსიმუმ დაწერს მგონი რა უნცა კი არა წაგვიკითხავს თანდერ ძვლზე ვაფის გავსეს ხო და გავწევ ფარდებს სიკვდილ ნამგალი მიჭირავს რაც მოაჭინ აგლებს თუ კი ნაპარებით ადე კი და გადალიცი ცოდე დონე ჩემი მაღალია ვიცი მე გადარჩებით გაუვალი ჯუნგლები მე გავიარე მაჩეტით და თქვენი სუფთი ფანჩებით ვერ შემაშინეთ ბავშვები თუ არ იცი გაჩერდი და ჯექი მომისმინე ცოტა ხმა მაღმა იმაზე კომპლექსი მოიცილე მეთიც მერე რამეს თეიჯ სახელი მოიფიქრე მაგარ რამეს გაიგებ ცოტა ტელესთან მოიწე აქ ჩემი და ვიგებ ბიტზე ფიან დაზემს კიდია ჩემზე სად რას ან ვირას და წესს როცა განახებ კლასს და ვინ ატრაკებს ჩვენ შორის ტყუილებს აქ ვინ აპრავებს. გავარტყი ყველა ძალით რეპერს ვინც იბრალებს და მერე ვერდებ შედეგს ვინც ადებს გულს ვერ შექმნის შედევს ხარ ბრალდებულ თუ კი მიდის შენზე. ბევრჯერ თქვი რომ შენ ჩვენი ბეთლი აქ იქნება ყველაზე მაგარი. იასნა მხოლოდ ჩემ ხარჯზე თორე შენი საბლატაო ნეტა სად არის ვადა გასცდი შენ პროდუქტს და იცოდე რომ არ გივარგა იქ ბაზარი ჩემი ტექნიკურობით ბიტზე გაგიკეთე სრულყოფილი ვაზარი. არ ვიცი ვინაა სკოლის ჯამბაზი ან თუ პროსტა მორცხვი ტიპია. შენაირები სალაროსთან პირველები დგანან, მაგრამ მაინც ბოლოს იხდიან. ვიცი აზრი არ აქვს თუ კი ოპონენტი სუსტი, ითავს ერთამზე მე ვიღებ ხალხს კაიფს სუსტი. ფლოუს პატრონები მოვაშორე ცოტა ეკრანს, ჰაჩიკო ძაღლივით მოგება ტყუილად უცდი. არ ვარ ნიკი სლოუ, მაგრამ ბიტზე მუდამ დროში. ჩემი რიტმებია ფული, გული, სული ნული. მიდი ბავშვო გაერთე და ატრიალე რული. თუ გინდა და სიგრალე ირონია სრული, შენ ხარ შვიდი ფერი, მე კი ფერთა გამა. შენ თუ დემონი ხარ, მე კი პენტაგრამა. რა ის მებრძოლი ხარ უფრო ნინა დრამა. შენაირ რეპერებს ნაგვის ფასიც არ აქვთ. დავდებ ფაქტებს და მე აქ თქვენ ამ დღეს სხვაობას განახებ პანჩებს ადრე დაწერს. ბოქსის აპარატებს ჩავაბარებ ჯართებს არ გჭირდება რადგან დაჩი ვყავ ჩვენ. თქვენი ეს ჩხეი თუ დედე ან ჯეი თუ დაჩი ნოიზი მათ ყველას ნაგავში აქ ხრისა და თხრის ახალ სამარხებს სეზონისთვის ყველამ გათვალეთ რომ ისე დაგმარხავთ ლარა კროფტიც კი ვერ იპოვის თქვენ საფლავებს თამაში დეველოპერ წესებს განვაგებთ არ ვარ სკოლაში და ვერსებს ვერ გადაწერ. ვიცი ყველას ფეხებზე კიდი ხარ იმ შემთხვევაში თუ კი დადებ შედეგს შენ რო სკოლაში მაგრად გცემდნენ მანდატურიც კი გაიხედავს გვერდზე. მე ვასება მე ბალანსი და თან თანაბრად ვყავ ფლოუ პანჩებს იმდენად ნონეიმი ხარ რომ რიუკი. კიც კი ვერ ხედავ შენ სახელს ვის ეჭიმები თანაც უფანჩოდ ანდა შენ საერთო რო და გინდოდა. ერთი მოგება გაქვს ისიც ნაყიდი როგორც J Pose Tyson-თან. მოდი ერთი შეხედე ამ თავგადასავალს რადია ცუდ ფლოუთი მე თავს გადაგბარსო და თანაც თანაბარსო არ და არ მსგავს და ძალად გასაქვს ძალაც არ აქვს. იცი წაგე მაინც მაგრამ მაინც აზრი არა აქვს. ჩანს რო გეყო სიმამაცე მაგრამ როცა ბიძები იღებ ხმას გამოვლი ვერსებს და გიწერ წესებს აგიგებ მაგრამ ვერ ამოიღებ ხმას. ღმერთი მეონება მტერი შევიყვარო მოგება მიყვარს და როგორ შევიბრალო. მუსიკა მაგია თუ არ გესმის ნუ ღარეხები თორე შენ თავს მოხდება აქ ბითის ჰაი-ჰეტები. ნუ იბრძოლები იქ სადაც იცი ვერ გაიმარჯვებ მაგრამ იქნებ სწორედ ეს არის ქართული გენები. რაუნდი. ეი იოუ, MC ჩემგან ხელმარცხნივ მესამე რაუნდი. Yeah. Yeah. ტექნიკა მე მევასება და ეს ბიტი დაიმე ვარ ჰაი ლეველი და მარტო სიტყვით არ ვიძახი ვისაც უნდა გამოცადოს ჩემი ღონე ჩემი დონე რასაც ხედავთ მინიმუმია ჩემ ფესვებს თქვენ ვერ ამჩნევთ. ლირიკული ბომბი ტერორისტი ბიტზე ცინიკური ვერსი ტოპურია რინგზე მეტოქეა იზი და მარტივად პიზდე გაიკეთენ MC ნუ მიგებ ისე ჩემი ფლოუ ზღვა დალღებია პიზდეს ნუ მიგები აქ პანჩებია პიზდე ჩემი სიმრახსნა ნუ ენდობი მითებ ჩემი ვერსი გზა ეი ნახე ნახე ვეთამაშე ნუ შემადრით მე ამ ნაგავს სახე სახე დაგვანახე არასწორი როგორ მალავს ყველას უგებ ბიტზე მახეს რობინ ჰუდი ვესვრი ის არის yeah. ტიპი არის გრუშა და რამდენი ვურტყი ცივი არის გვამი ჩავაფრთხე სულში ვერც მერე მოვა და დამწყეს ქიცის მაგრამ მე ამ ციგანს არ დავისვამ გვერდში ვანახე მე დონე ვანახე მე კლასი და შემდეგი ფლოუ არის 1000 სადაც ჩემი ხმა იქეთაა ხალხი არჩევანი მაქვს კიდევ უამრავი ცეცხლი ბიტზე ხომ დავანთე შენ კი ფეხში ამებ ლანდე ვლანდე ლანდე თავი მანდე შარში უცებ თავი გაყე გინდა მარა თავს ვერ აღწევ შენთვის მეტოქეებს ვარჩევ ჩამოგიცვი და შენახე. MC ლიმბო, MC მაჩეტე და MC ბუფეტი, რასაც ზღვაზე წერდი შემოგიბრუნდა და გაბრაზდი. კი ეს არის ბიჭო კარმა ახლა ცოტა დაწყნარდი, ან და სულ მკიდი ხარ თუ გინდა ივნიდან დამახტი. Yeah yeah, come on. <laughs> Yeah. Yeah. Fashion flow დაგიდე და შევიძვალე ტემბრი ვისაც რამე უნდა დამიდგეს და ამ პანჩებს მე ვესწრი დღეს შენ ვერაფერი ქენი ვერაფერი დამაკელი მე ვარ შენი ჩამომწერი მე მაგ შენზე მეტი გესლი. გინდა მაგრამ ვერასოდეს ვერ იქნები კარგი რაც არ უნდა გააკეთო არ მიგიღებს დარგი ამის გამო დაგეწყება შენ უაზრო დარდი დეპრესია ალკოჰოლი ბოლოს ყუთზე ვარდი იმ ქვეყანას ჯოჯოხეთი დროზე მალე წადი ამბიციური ხარ მოდი ამიჩეხე კარდი შენაირი რეპერები იყიდება გზაში შენაირი რეპერები. მასე დიდი ვარ და დღეს ვერაფერი იქნა ჩემი გაჩერება სურს მაგრამ დღეს მე ვატკენ გულს ამას მასე დიდი შურს ყველა ის მეტოქე მძულს რომელიც რესპექტის გარეშე მოდის და ითხოვს ბედს. No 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 easy no no today win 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 round. ეი იოუ, MC ჩემგან ხელმარჯვნივ მესამე რაუნდი. ახარ გაბრიელი, მაგრამ ვერსი არის დაფანჩული, ვერ გაიგე ფანჩი გუგლი ჩატ ჯიპიტი რაღაც უხდი, ვინც არ გაიწევა ბუგა როკი, ვინც მას გადაბუბლი. ვინც არ გაიწევა გადაბუბლი. აქ არაფის არ დაფუძნდი. აქ არაფის არ დაფუძნდი. ია, ია, ია. ჩემ ყველა ვერსი მულტივერსში გესვრის და გერჩი როგორც ქერჩი თან ფლექსი ჩემი პრო რეფლექსია შენი ტექსტი კვლავ რეგრესია ძლივს ამოხსენე სულ ცნობი იქსი მაგრამ ვეღარ მოჩდი X-მენი ამ ბედზე შენ დაჯმას გავტრენდავ ისე როგორც Six Seven ოქტაგონზე რაუნდ სამი დღე შენ დაგაბმავებს წამოგთრი მე თვალებს თითქოს ვიყო სირილ განე გარერიდე ამ სფეროს თორე მომავალს წაგართვევ მოგების მანიაკი ვერსებში სულსაც ჩავდებ შენი რეპი გავს ხაჭაპურს ყველის გარეშე ასე წარმომიდგენია ბეთლი ფანჩის გარეშე ცოტა მასალა მაქვს მაგრამ ვერსებს მაინც ვაშენებ თუ მონდუნდი ეგო მუშაობას თვითონ აგრძელებს. ია, განახებ ფლოους, განახებ სამახებს და მე ჩაგამწვენგან ვაგებ თამაშ გავარკვევ ვინ ამ ხალხს აქ რას ანახებს. განახებ ფლოους, განახებ სამახებს და მე ჩაგამწვენგან ვაგებ თამაშ გავარკვევ ვინ ამ ხალხს აქ რას ანახებს. ჩვენი დაჩი ჩემამდე აქ ბევრს კი სრულობდა, იმას მოუგო ვინც თავის ნაწერს ვერ კითხულობდა. ბეთლი მე რომ მოვითხოვე ტიპი გამომიხდა კომენტარში, მაგრამ აგებს დღეს აქ რადგან რეშკა შევხვდა მონეტაში. ამოთხარო პროექტიდან ძველი ფესვები, იანგ მაიკი ვით რომ ვითომ. ვითომ წაგეშალა ვერსები. ის ციხეში ჩასვეს და ხომ შენ სკოლაში ეგდები. ისეთი უპრინციპო ხარ ყველა პრობკას ერგები. ალბათ როცა წერდი სკოლაში იყავი თანაც კლასში. Happy New Year-ი საჩუქარი ნაგვის პარკით. არა ვისთვის მოგეჭამა იმ ვერსებით დაჩი. შემოდივა კლასში ცუდი სანტა ავტომატით. ვინ გავალებს ვინც გაფარებს ხელს ის მანახით ის მანახეთ გეტყვით რომ იმედად ვარ მე ჩემი სმენის და მაგიტო ვარ ბედნიერი. ცოტა გავერთოთ და მოდი რიტმებს ვიცე ძალა. ხო და ამიტომაც ბიჭოს ჩაუთაოთ და ჰა. მეგობრული ხარ შენ ძაღლივით ხო და არ წაიღო თუ კი აიშვი, მაგრამ ძაღლი არა ბიჭო ლეკვი ხარ ხო და მოგივლი დღეს ჩემი ხარ. მარტო დაქოსად ამ ლეკვებს თუ გადამეკიდა მე გავჭედე რაღაც სისულელეები რო გალექსეს და თავებს უწოდეთ ბათლემსებს. ლაწიაკები გავბერთ დღეთან ონლაინ კურსებს ვაჩნევ თუ რა როგორანაირად გაკეთდეს. თქვენ რო იპარავთ რა წესია ფლოუს იღებენ მაგრამ მაინც არ შეცვლიან ხო და თქვენ ეს მიიღეთ გაკვეთილად. იასნა მე არ დავწერ ბილად, იასნა მე არ დავწერ ბილად. სხვის ფლოუს თუ იღებთ ეს უნდა ღირდეს ამათ თუ არა უნდა მოეშვათ თქვენ ტრაკის თამაშ-ჩქარა ანაც გააგრძელეთ ისე ვიკაიფებ მაგრა საკუთარ ვერსებს რო სკიპავთ არა ტეხავს არა რაუნდი. ეი იოუ, ეხლა მოусმინოთ ჟიურის. მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ, მოკლედ, ხა ჩემი სიტყვის დროც მოვიდა, ეგრე ვთქვათ რა. კაროჩე, ბეთლი იყო, რომელმაც პრედიქშენები გაამართლა რა. მეუბნებოდნენ, რომ ეგ იქნება ერთ-ერთი საუკეთესო ბეთლი თუ საუკეთესო არა და ეგრეც აღმოჩნდა. ყოჩაღ ბიჭებს, არტისტებს მართლა აპლოდისმენტები ჩემგან და ყველასგან აბსოლუტურად, ვინც მოისმენს. მოკლედ, ეხლა როგორი ამბავია. ბეთლი მოვისმინე და იმის მერე რაღაცები გათვალისწინებულია, რასაც იდეაში ვითხოვდით, მართლა ძალიან კაი იყო რა. ხარისხი გამოსწორებულია, დიქცია, flow, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. შეიძლება ბეთლის ბრალიც იყო ის, რომ ორი კაი MC იყო და მაგიტო, მაგრამ რეალურად ძალიან კაი იყო რა. რაც შეეხება პირველ რაუნდს, ინსტრუმენტალი იდეალურია, ყველამ ვიცით. და არ შემიძლია არ აღვნიშნო, Noisy Boy ძალიან კაი ხარისხი გაქვს, ძმაო. მაგარი ხარისხი გაქვს, ჩანაწერის მოსმენა მისწორდება. სამჯერ, ოთხჯერ, ხუთჯერაც რომ მოვისმინო, რომ დასკვნები, მაგრამ გამოვიტანო, კარგია. აი დაჩის რაც შეეხება ცოტა იმუშავე მაგ თემაზე რა, უეჭველი რა. იმიტომ რომ რაღაცა ზეგავლენას ახდენს ეგეც, ხო ხვდები რა. ხო და პირველი რაუნდი ძალიან კაი ლირიკულად გამართული, კაი პანჩები, ვერსი რაღაცა ყველაფერი ხოდზე იყო. Flow switch-იც, ისიც რაღაცა. ხო აზე ხარ რა, ყველაფერი ხოდზე. რაუნდს რაც შეეხება, მანაც მაგარი კონკურენცია იყო ძმაო, იდეალურად აქედან იქიდან ცოტა დაჩისთან აი დამაკლდა ის თემა, რომ პანჩი მეთქი რა, პანჩი ან flow switch-ი უფრო მაგრად დაარტყი, უფრო მაგრად ჩააჭირე, ცოტა გაცივებული ვარ ბოდიშით მაგისთვის რა. აი ხო აზე ხარ რა, რაღაც აი საჭმელს მარილი აკლდა ეგეთ თემაში. ხო და მეორე რაუნდშიც მაგარი ჭიდაობა იყო, მაგრამ აი მაგ მარილმა ზეგავლენა იქონია და ჩემთვის მეორე რაუნდიც Noisy Boys-ი. მესამე რაუნდში დვიჟენი რა დატრიალდა. კაროჩე, დაჩი ძალიან მაგრა მოერგო ბიტს, ძალიან კაი იყო მართლა, მაგარი ვერსი იყო, მაგარი flow switch-ი, მაგარი ლირიკა, მაგარი რაღაცა. დაჟე ვერ ვიტყვი ვერაფერს მეც რა, აი შენი იყო ეგ რაუნდი თავიდან ბოლომდე. დაჟე ვიტყვი იმასაც, რომ რო ყოფილიყო კიდე ერთი რაუნდი, ფრეზე გაიყრებოდით. უეჭველი რა, აი ოთხ რაუნდიანი რო ყოფილიყო, ვიცი რომ იმხელა შედეგს და ხარისხს დადებდა დაჩი, რომ ფრეზე გაიყრებოდით, მაგრამ რა ვქნა, ამ ბეთლში ჩემი ხმა Noisy Boys წარმატებები ბიჭებო და წარმატებები ძმაო სეზონზე, აბა შენიც. გამარჯობა მეგობრებო, მოგესალმებით მე ვარ ვილენი ჟური და დღეს შევაფასებ Noisy Boys და დაჩის ბეთლს. დავიწყებ ბოლო რაუნდიდან, მომეწონა ორივეს ბოლო რაუნდი ბიჭებო, კარგი იყო, პატარ-პატარა დეტალებზე არ დავიწყებ ყურადღების გამახვილებას და ბოლო რაუნდი ჩემთვის წაიღო დაჩი. რაც შეეხება მეორე რაუნდს. მეორე რაუნდიც კარგი იყო, მშვენიერი დონე დადეთ ორივემ და მეორე რაუნდი ჩემთვის წაიღო Noisy Boy-м. და მივადგეთ პირველ რაუნდს. პირველი რაუნდი საკმაოდ თანაბარი გამოვიდა ჩემთვის, მაგრამ რაღაც პატარ-პატარა დეტალების გათვალისწინებით პირველი რაუნდიც ჩემთვის წაიღო Noisy Boy-м. ამიტომ ჩემი ხმა Noisy Boys, წარმატებები ორივეს. მოკლედ, პირველ რაუნდში ძალიან ტექნიკურები იყავით ორივე. დაჩის ფლოუები ქონდა უკეთესი, მაგრამ არევები ქონდა ვერსში. თუმცა ნოიზის ამ დროს ბიტზე უჭირდა ჯდომა. ბარები ორივეს კარგად ქონდათ. ნოიზის უფრო მეტი ბარი ქონდა. ლირიკულ მხარეს ნოიზის მივცემდი, მუსიკალურს დაჩის, მაგრამ რადგანაც ბიტზე არის ბეთლი, პირველი რაუნდი დაჩის. მეორეს რაც შეეხება, ნოიზის პირველი ნახევარი არ მომეწონა. მაგრამ მეორე ნახევარი ძალიან მაგარი იყო და კარგი ფლოუები დაიჭირე. თუმცა ჩემი აზრით ბევრად უკეთესად შეგეძლოთ ორივეს, დაჩისაც და ნოიზისაც მეორე რაუნდის ბიტის გამოყენება. მეორე რაუნდს ფრის დავტოვებ. და მესამეს რაც შეეხება, კარგად დაიწყო დაჩი, რითმებზე ქონდა აქცენტი გაკეთებული, ბიტზეც კარგად იჯდა. ნოიზიც კარგად შემოვიდა ძალიან მაგარი რითმებით, თუმცა ბიტზე უჭირდა ჯდომა. მაგან გაუფრუჭა ჩემი აზრით ეგ რაუნდი. და დაჩის დუღს რაც უგდებდა რა, ნუ ბაუნსოვდი რაღაცა და შუა ვერსში ოცნებ ერთ ლაინს ტოვებდა და ძალიან აფუჭებს ეგ ვერსს. თუმცა საბოლოოდ დაჩის ჩემი ხმა 2-1 დაჩის სასარგებლოდ, ხო რა ეგა. პატივისცემა ორივეს ჩემგან. Ey yo, ამ Season of Battle-ის გამარჯვებულია MC ჩემგან ხელმარჯვნივ, Noisy Boy.